აი ეხლა დავამთავრე ზუსტად ეს ლექსი, რომელიც თბილისში იყო დაწყებული და გოდა ქუმარიტაშვილის საღამო ტარდება და იქ უნდა წავიკითხო ეს ლექსი. მის ხსოვნას ეძღვნება რა. მოწყვეტილი ვარსკვლავი, ესე გადავწყვიტე რომ დავარქვა და მოდის ცი გამოსრიალებს ღრმა კოსმიურ ჩქარი ვნებით. რისკიანი აირჩია ბიჭმა ეს გზა თავის ნებით, ცას ვარსკვლავი თითქოს მოწყდა და ყინულზე მოსრიალებს თან კვალდაკვალ იგი ტოვებს ყოველ მეტრში ცეცხლთა ალებს სულ ცოტაც და აიღებდა ოლიმპიურ პირველ ადგილს. მას ყოველთვის რთული სურდა, რთულში გრძნობდა იგი ადვილს, თუმცა გზაზე მოყვებოდა ბედისწერის მძიმე წამი, რამაც ოთხსა ოკიანეს შეუზავა ცრემლთან ნამი და ქუხილიც აქ გაისმა. ნოდიკო მთქვა, ვაი ნანა, მოწყვეტილი ცამ ვარსკვლავი კვლავ თავისთან წაიყვანა.